David Kuldiashvili's rubric is true, როგორც იცით, სულ ახლახან ცვლილებები შევიდა მოხმარებელთა უფლებების დაცვის წესში, ასევე დამტკიცდა ფინანსური ორგანიზაციების მიერ კრედიტის ამოღებასთან დაკავშირებული ეთიკის კოდექსი, რისი უფლება აქვს და რისი არა ფინანსურ ორგანიზაციებს და რა უნდა იცოდეს მსესხებელმა იურისტი David Kuldiashvili გვერდდება პირდაპირ ეთერში. Დათო, მოგესალმები. Ძალიან დიდი ხნის განმავლობაში იყო აი ამ თემების განხილვა მოხმარებლების მხრიდანაც, როგორ იქცეოდნენ სესხის ამოღები კომპანიები. Ასე შემდეგ. Აი, დღეს ეს ეთიკის კოდექსი საკმაოდ ვრცელია, როგორც მახსოვს. Რა არის ის, რაც უნდა იცოდეს მსესხებელმა და მომხმარებელმა, რისი უფლება აქვს? Მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. Დღეს ვისაგილო შემთხვევაა, დღეს პირველი დღეა, როცა მაშინ რაც უკრაინაში ომი დაიწყო და მაქვს საშუალება, რომ პირველი ეთერია და რა თქმა უნდა გამოხატავ წუხარებას იმ ომთან დაკავშირებით და უსურებ ყველას, რომ ძალიან მალე დამთავრებული იყოს ეს საომარი მოქმედება, რომ ყველასთვის ძალიან პრობლემური და მტკივნეული საკითხია. Რაც შეეხება თქვენს კითხვას, ძალიან ხშირად იდეაში ეროვნული ბანკი არის მარეგულირებელი ორგანო, რომელიც გარდა იმისა, რომ არეგულირებს თქვა ბანკების, მიკროსაფინანსო ორგანიზაციების, სესხის გამცემის სუბიექტების საქმიანობას, ასევე ზრუნავს, რომ მომხმარებლების უფლებებიც დაიცვას, ანუ მეორე მხარის უფლებებიც დაიცვას და ყოველთვის პროაქტიულად, ასე ვთქვათ, პასუხობს იმ გამოწვევებს და პრობლემებს, რაც ბაზარზე არის. მაგალითად, ალბათ ყველას მაყურებელსაც თქვენს გაგვიგია, რომ ქონდა მოქალაქეების შემთხვევა, მაგალითად ურეკავდნენ, როცა მათ ქონდათ ფინანსური ვალდებულება და ეუბნებოდნენ, რომ მაგალითად თუ კი არ გადაიხდიდა, მას ემუქრებოდა სისხლის სამართლის პასუხისგებლობა, ან ქონდა შეურაცხყოფელი ტონი კომუნიკაციისას, სხვა არასწორი ინფორმაციის მიწოდება. Და როგორც წესი, როცა მოხმარებელმა არ იცის თქვა რეალურად სამართლებრივად რისი უფლება აქვს სესხის გამცემ ორგანიზაციას და რისი არა, ხშირად ჯეროდათ ხოლმე ამ საკითხის და მათ მიერ გარკვეული ქმედების განხორციელება იყო ნაკარნახი ზუსტად არასწორი ინფორმაციის მიწოდებით. Ხშირად ჩემი ახლობლებიც მირეკავდნენ ხოლმე, მათ იცოდნენ, რომ მე თქვა გამოცდილება მქონდა ამ საკითხში, მეკითხებოდნენ, მართალია რომ თითქოს თუ სეს არ გადავიხდი, საზღვარზე ვერ გადავალ, ან მართალია თუ არა ის, რომ შეიძლება ციხე და მემუქროს? Და სწორედ ეს ასეთი პრობლემების აღმოფხვის მიზნით შემუშავებული არის ეთიკის კოდექსი, რომელიც კრძალავს არასწორი ინფორმაციის მიწოდებას მომხმარებლისათვის, კრძალავს იმას, რომ ღირსების შემოლახველი ტონით ან სიტყვებით ესაუბროს სესხის გამცემი ორგანიზაცია მომხმარებელს. სწორედ ძალიან მნიშვნელოვანია ტექნიკური კუთხითაც. მაგალითად, ის თხოვს, ეს კოდექსი თხოვს სესხის გამცემ სუბიექტებს, სუბიექტთან ბანკებსაც, მიკროსაფინანსო ორგანიზაციებსაც, რომ მათ კომუნიკაციის ამსახველი ინფორმაცია სესხებელთან, ანუ ერთავისაც ხო, შეინახოს, იმიტომ რომ როცა დავა იქნება, თუ კითხვა სესხებელი იტყვის, რომ მე აი დაარღვიეს ეს ეთიკის კოდექსი, ამ შემთხვევაში მტკიცების ტვირთი უკვე გადადის ორგანიზაციას, მან უნდა დაადასტუროს, რომ კოდექსის დარღვევას არ ქონია. Და თუ ასევე როგორც მახსოვს, ამ ეთიკის კოდექსში არის ჩანაწერი, რომელიდან რომელ საათამდე შეიძლება დარეკოს სესხის ამოღებმა კომპანიამ, ხო? კი, რა თქმა უნდა, ბევრი ტექნიკური ის, მე ძირითადად ვისაუბრე, რა თქმა უნდა, საათებიც არის, რა პერიოდში შეიძლება დარეკო. ძალიან მნიშვნელოვანი არის ეგრეთ წოდებულ მესამე პირებთან, ანუ საკონტაქტო პირებთან ურთიერთობის საკითხი. ბევრი ჩვენგანი, რაღაცა სესხს იღებს, განაცხადში უთითებს საკონტაქტო პირს, ხო? და ხშირად ეს საკონტაქტო პირი არავითარ კავშირში არ არის თვითონ სესხთან, არც თავდებია, არც ვთქვა სხვაგვარად, და უბრალოდ და ხშირად იყოს შემთხვევა, როცა ამ საკონტაქტო პირს უცა ურეკავდნენ, ხო? ზუსტად მსგავსი პრობლემები იყო მასთანაც, ასევე პრობლემები იყო ის, რომ ეუბნებოდნენ ვთქვა რეალურად სესხი რამდენი, ანუ კონფიდენციალურობის დაცვის პრობლემებიც იყო. შესაბამისად ამ შემთხვევაში ძალიან კაცრად პირდაპირ გაიწერა ის, რომ არ შეიძლება ვთქვა მესამე პირთან კავშირი გარდა იმისა, თუ ეს მიზნად არისახავს იმას, რომ მიაწოდონ მხოლოდ, ასე ვთქვათ, გამოარკვიონ თუ სად არის სესხები, ანუ მხოლოდ კავშირის მცდელობა უნდა იყოს მასთან. კი, დათო, აი ჩვენ ეთერში შემოგვერთდა ეროვნული ბანკის მომხმარებელთა უფლებების დაცვის განყოფილების უფროსი ნათია ჭყონია და ალბათ ისიც კიდე უფრო მეტს გვეტყვის ამ თემაზე. აი მესამე პირებზე საუბრობდა დათო. რა რისი უფლება აქვს კომპანიას, რომ უთხრას აი ამ მესამე პირებს და რისი არა? მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა, გამოვიყენებ ამ შესაძლებლობას და უკრაინას გამოუცხადებ მხარდაჭერას და ვუსურვებ გამარჯვებას ამ ბრძოლაში.
Mesame pirebs ra chexeba etikis kodeksi gansazqravs randomime tipis mesame pirs ase vtkvat es aris dakavshirebuli piri da mesame piri. Dakavshirebuli piri aris iseti piri romelsats ushualo tviton momkhmarebeli anu sasqis aghebis momentshi an mis sargeblobis momentshi utitebs da romeltanats finansur organizatsia sheudzlia ro daukavshirdes tu vtkvat momkhmarebeltan ver gavida komunikatsiaze. Asave arsebobin iseti tipis pirebi romelsats მიუხედავად იმისა, რომ სესხებელს არ ყავს მითითებული, შესაძლოა, რომ ფინანსური ორგანიზაცია მასთან კავშირზე გავიდეს. Ან მაგალითად ამ სესხებლის მეზობელი, ან თქვათ მეგობარი ან ნათესავი, თუმცა აქ განსხვავდება მოთხოვნები, რომელსაც ეთიკის კოდექსი აწესებს ამ პირებთან მიმართებაში. Ან გულისხმობთ, რომ ისეთ პირს, რომელსაც უშუალოდ მომხმარებელი მიუთითებს სესხის აღების მომენტში მაგალითად, ასეთ პირთან ხელშეკრულების მიხედვით, რაც არის განსაზღვრული მომხმარებელსა და ფინანსურ ორგანიზაციას შორის, ამ ხელშეკრულების შესაბამისად შეუძლია რომ ინფორმაცია მიაწოდოს. Ხოლო ისეთ მესამე პირს, რომელიც არ მიუთითებია მომხმარებელს და თვითონ ფინანსური ორგანიზაცია გავიდა მასთან კონტაქტზე, მხოლოდ ამ მომხმარებლის საკონტაქტო ინფორმაციის მოძიების მიზნით შეიძლება რომ დაუკავშირდეს. ინფორმაციის მიწოდება კი მხოლოდ იმით უნდა შემოიფარგლოს ამ უკანასკნელთან, ანუ იმ მესამე პირებთან, რომელთანაც ფინანსური ორგანიზაცია თავად გადის კონტაქტზე, იმით უნდა შემოიფარგლოს, რომ მიაწოდოს თავისი ვინაობა, რომელი ორგანიზაციიდან უკავშირდება და რომ ეძებს, ვთქვათ, ამადა მომხმარებელს. ამით უნდა დასრულდეს მასთან კომუნიკაცია. Თუმცა აქვე გავამახვილებ ყურადღებას, რომ ორივე მათგანს, ანუ დაკავშირებულ მესამე პირსაც და ისეთ პირს, რომელსაც ფინანსური ორგანიზაცია თავად იძიებს, უფლება აქვთ, რომ განაცხადონ უარი მათთან კომუნიკაციაზე. Ანუ შეუძლიათ, რომ ტელეფონით დააფიქსირონ, რომ მათთან აღარ მოხდეს დაკავშირება და ამის შემდეგ უშუალოდ ფინანსურ ორგანიზაციას აღარ აქვს უფლებამოსილება, რომ დაუკავშირდეს ამ. Ათი ბზინგარ ამიტომ და მეკითხა, რომ ჩვენ შესავალში ვისაუბრეთ ძირითადად რა პრობლემები იყო, თქვათ, უბრალოდ ჩემი პოზიციიდან როგორც იურისტის, ასე თქვა და თქვენი როგორც რეგულატორის პოზიცია მაინტერესებს, რა იყო ძირითადი საფუძველი იმის, რომ მსგავსი ტიპის ეთიკის კოდექსი შემოგვეგო? Უპირველეს ყოვლისა, უნდა აღვნიშნოთ, რომ თვითონ ეთიკის კოდექსი ეფუძნება საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის მაგალითებს. Ჩვენი მხრიდან შევისწავლეთ არაერთი მაგალითი, მათ შორის იყო ამერიკის შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი და ასე შემდეგ. Თვითონ ეს დოკუმენტი უფრო მიახლოებულია ამერიკის შეერთებულ შტატებთან, თუმცა, ანუ გათვალისწინებულია საქართველოს ბაზრის სპეციფიკა და ის, ვთქვათ, გარემოებები, რაც ჩვენ დღეს სექტორში ხდება. Და ერთის მხრივ იყო, რომ მიახლოებოდით საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკას და მსგავსი გარემო შეგვექმნა მომხმარებლისთვის საქართველოში და მეორე მხრივ იყო უშუალოდ მომხმარებლების მხრიდან დაფიქსირებული ის საჩივრები, რომლებიც ფიქსირდებოდა ამ მიმართულებით. მომხმარებლებზე, მომხმარებელთა საჩივრებზე პასუხი რო, ასე ვთქვათ. კი ბატონო, იმიტომ რომ მუდმივად ვაკვირდებით მომხმარებლების მომართვიანობას და ამაზე რეაგირების მიზნით მუდმივად ხვეწ ამ მიმართულებით არსებულ რეგულაციებს. მადლობა ნათი. დიდი მადლობა დავით კლდიაშვილი, იურისტი და ნათია ჭყონია, სეფის მომხმარებელთა უფლებების დაცვის განყოფილების უფროსის, საუბრობდნენ საქმიან ინდილას პირდაპირ ეთერში.